მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტექნიკა დანიშნულების ადგილზე მიტანისას კვლავ გამოუსადეგარი აღმოჩნდა. შესაბამისი დოკუმენტებით ირკვევა, რომ ჰოლანდიაში შეძენილი აპარატურა მისი გამოგზავნის მომენტში გამართულად მუშაობდა. როგორ დააზიანდა საბაჟოზე ტელევიზიის კუთვნილი ტექნიკა? ამ კითხვაზე ტერმინალ ლასარეში ისევ ვერ გვპასუხობენ. რანეთ გაიტანე მეთქი კამერა, გითხარ და კიდე იმაშვები, გითხარ შეგნებ. კიდე ისახენი გაწევე მეთქი. ბატონო, კამერა. იმიტომ რომ არ უთხარი რაკული კამერა და გავდივარ. ახლა ამერიკული საერთაშორისო კომპანია აპკოს წარმომადგენლები, რომლებიც მეცხრე არხს კონსულტაციას უწევენ, გადაღებ ჯგუფთან ერთად აპარატურის დაზიანების მიზეზების გარკვევას ტერმინალ ლასარეს ხელმძღვანელობასთან უშედეგოდ ცდილობდნენ. ჟურნალისტების გარეშე შეიძლება რომ გავისაუბროთ, ჟურნალისტების გარეშე. ჟურნალისტების გარეშე შესაძლებელია რომ გავისაუბროთ. ჟურნალისტების გარეშე არ არის შესაძლებელი გასაუბრება. ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის ჰოლანდიაში შეძენილი ტექნიკა საქართველოში გამოგზავნეს წინ დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ საგანგებოდ შემოწმდა. კომპანია აპკოს საქართველოს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ეჭვობს, რომ ტექნიკა საბაჟოზე შეგნებულად დააზიანეს. ლოგიკური და ბუნებრივი ეჭვი ჩდება იმისა, რომ ეს ყველაფერი დაზიანდა საქართველოში, საბაჟო ტერიტორიაზე, საბაჟოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტექნიკა ჰოლანდიიდან საფოსტო გზავნილით ჩამოვიდა. აპარატურის შემოწმება ექსპერტების მიერ დანიშნულების ადგილზე ჩამოსვლისასაც მოხდა. მეცხრე არხს აპარატურის შემოტანასთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა საბაჟოზე და ახლა ვცდილობ დავადგინოთ თუ სად დაზიანდა აპარატურა. ეს ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის განკუთვნილი ტექნიკის საბაჟოზე დაზიანების პირველი შემთხვევა არ არის. სხვადასხვა აპარატურასთან ერთად რამდენიმე თვის წინ ტელეკომპანიის მიერ შეძენილი ძვირადღირებული მოძრავი სატელიტური სადგური საბაჟოს გავლის შემდეგ გამოუსადეგარი აღმოჩნდა. ეს არის უკვე მერვე შემთხვევა. დაახლოებით 1.5 მილიონს აცდა დამწვარი აპარატურის ღირებულება, რომელიც ამ 8 შემთხვევაში დაწვეს. ეს ბოლო ფაქტი იყო გუშინ, როდესაც საბაჟოზე დაწვეს ბოლო ჩვენი ტვირთი. ტელეკომპანიის კუთვნილი ტექნიკის დაზიანებაზე არც ტერმინალ ლასარეს ხელმძღვანელობა და არც შემოსავლების სამსახური კომენტარს არ აკეთებს. ტექნიკის დაზიანების მიზეზებს დამოუკიდებელი ექსპერტები იკვლევენ. ექსპერტიზის პასუხი რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.